ეს არის დღის არხი რადიო იმედზე დავით მაღლაფერიძესთან ერთად დღის აქტუალური თემა კიდევ ერთხელ მოგესალმებით მადლობა რომ გვისმენთ მთელ საქართველოში მათ შორის ოკუპირებულ ტერიტორიებზე ეს რადიო იმედია და ვბრუნდებით აქტუალური თემით გაზრდილი საექსპორტო გადასახადი რუსეთის ხორბალზე და გავლენები ქართულ ბაზარზე და ფასებზე გვაქვს თუ არა მარაგები ვარკვევთ ამ საკითხს საქართველოს ხორბლისა და ფქვილის მწარმოებელთა ასოციაციის აღმასრულებელ დირექტორთან ლევან სილაგავასთან მოგესალმებით ბატონო ლევან მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის მოგესალმებით, მივესალმებით მე რადიოს მენელებს, მადლობა თემით დაინტერესებისათვის. ბატონო ლევან, რამდენი პროცენტით გაზარდა რუსეთმა ხორბლის საექსპორტო გადასახადი და როგორ აისახება ეს საქართველოზე, რომლის ძირითადი საიმპორტო ქვეყანა სწორედ რუსეთია? ხორბლის საიმპორტო გადასახადი ეს არის მსურავი გადასახადი და ყოველ ეთკვირაში თქვათ ხდება მისი გადახედვა. ამ კვირიდან გაზრდილი არის 50%, თუ წინა კვირაში იყო ის 1960 რუბლი, დღეს არის 2960 რუბლი. ანუ რუბლებში გადაანგარიშება ხდება, დოლარებში რო გადავიყო, ანუ ეს არის 32 დოლარი წინა კვირაში და ახლობით 57 დოლარია ახლა ამ კვირაში. კეთილი. შესაბამისად ეს ბატონო ლევან, თქვენ ამბობთ რომ საქართველოს ბაზარი ჯერ სტაბილურია 2021 წლის ივნისიდან 2022 წლის ივნისის თვემდე აქტიურად მუშაობდა ფქვილის იმპორტი ვიდრე წისქვილ კომბინატების მიერ გამომუშავებული ფქვილი. რომ ვთქვათ ახლა ამჟამად რა რეალობა გვაქვს ამ კუთხით, მოდის სამთარი, ბუნებრივია ყველა ხვდებით რომ ნუ გარკვეული ვთქვათ მარაგები უნდა არსებობდეს. ამგვარი ვთქვათ ტენდენციები გავლენას ახდენს ხოლმე, არის თუ არა ეს ჩვეულებრივი სამუშაო, თქვათ სტანდარტული პროცესი, თუ რაიმე ისეთი, რაც ყურადღების გამახვილებას ნამდვილად საჭიროებს? კი ბატონო, უნდა აღინიშნოს, რომ მთლიანობაში ეს ივნისიდან ივნისამდე რატო ავიღებ ჩვენ ეს პერიოდები, ეს არის ის პერიოდი, როდესაც ჩვენ ამგარიშობთ წლიურ ჭრილს, ანუ მოსავლის წინა მოსავლიდან მომავალ მოსავლამდე, ანუ 2021 წლის მოსავლიდან 2022 წლის შემდეგ მოსავლამდე. ანუ ამ ჭრილში განიხილება ხოლმე ჩვენთან მარკეტინგული წელი. ანუ თუ შევხედავ ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში ჩვენ საკმაოდ დაძაბულ რეჟიმში მუშაობს, ეს არის არ არის საშტატო რეჟიმი, ჯერ იყო კოვიდი გამოწვევა, შემდეგ იყო თვითონ მცურავი ბაჟის შემოღება რუსეთის მიერ წინა წლის ივნისის თვეში. ამას დაემატა პოლიტიკური ფაქტორი, ეს არის რუსეთ-უკრაინის ომი, რომელიც ძალიან სერიოზულ დახსაცვას მსოფლიო ბაზარზე, იქიდან გამომდინარე რომ რუსეთი არის მსოფლიოში პირველი მიმწოდებელი რაოდენობრივად ხორბლის, უკრაინა არის მესამე მიმწოდებელი. შესაბამისად აქ პრობლემები და შეფერხებები თავისთავად დაღიარი მსოფლიო ბაზარზე და იმ პერიოდში რასაც ჩვენ ვამბობდი, ანუ წინა წლის ივნისიდან ამ წლის ივნისამდე, შესაბამისად პრობლემა იყო ზუსტად უკრაინიდან ხორბლის მიწოდებაზე და მე მსოფლიო თანამეგობრობამ გარკვეული სამუშაოები ჩაატარა, ამუშავდა ეგრეთ წოდებული ხორბლის უკრაინული დერეფანი, რომელთაც მსოფლიოს მიეწოდებოდა ხორბალი. ეხა 6 თვის თავზე, ანუ ივნისიდან დაიწყო ეს მუშაობა, 19 ნოემბერს გადის ვადა უკრაინულ ხორბლის დერეფან, შესაბამისად აქ რუსების თქვათ თქმით გაეროში მათი ელჩი გამოვიდა და თქვა რომ რუსეთმა შეიძლება გადახედოს სიტუაცია და არ გააგრძელოს ხორბლის დერეფნის მუშაობა. სწორედ ამან დაძაბა მსოფლიო ბაზარზე მთლიანად მდგომარეობა და შესაბამისად ეს მსოფლიო თანამეგობრობა ისევ ცდილობს გარკვეულწილად ამ დერეფნის გაგრძელებას, მათ შორის რუსეთთან მოლაპარაკების მხრივ. სწორედ ეს არის მთლიანად ერთ-ერთი ფაქტორი და ნუ ის რომ კიდე სხვა ბევრ ქვეყანაში მოსავალი სამწუხაროდ არ არის მაღალი, ერთადერთი მაღალი მოსავალი არის რუსეთში. შესაბამისად აქ თემა არის ის რომ ერთ ქვეყანას აქ ძალიან დიდი მოსავალი დანარჩენებს საშუალოზე მცირე. შესაბამისად ეს კონტექსტი გვაქვს ჩვენ. ჩვენ სმენელს შევახსენოთ ბატონ ლევან, რომ რუსეთმა მარცვლეულზე მცურავი ბაჟი 2021 წლის ივნისიდან ამოქმედა, ამ მცვლელებას რუსეთის სოფლის მეურნეობის სამინისტრო როგორც თავად თქვით ყოველკვირეულად საინდიკაციო ფასის მიხედვით ადგენს. მოდით ახლა ჩვენთან მიმართებაში ვისაუბროთ რა გავლენას იქონიებს საექსპორტო ბაჟის გაძვირება ხორბლის იმპორტზე და დადგინდებიან თუ არა კლავ ადგილობრივი
ფრანჩაიზგუ კომბინატები გაჩერების საფრთხის წინაშე. კი ბატონო, ანუ სამწუხაროდ თვითონ გავლენა არის უარყოფითი, იქიდან გამომდინარე, რომ თავისთავად ხარდია ფასები მსოფლიო ბაზარზე მაღლა წავიდა ამ ორ ინფორმაციის თან ერთად კავშირში. შესაბამისად თუ დარეგულირდება სიტუაცია, ფასები იქნება მაღალი. შესაბამისად ის რომ თქვა ჩვენ წინა ერთი წლის განმავლობაში მარკეტინგულ ცდილებაში უყურებით, რომ ფქვილის იმპორტი ხორციელდებოდა, იმიტომ რომ რუსეთმა როდესაც შემოიღო მცირავი ბაჟი ხორბალზე, იგივე დატოვა ფქვილზე ბაჟი, ანუ ნულის ტოლი, შესაბამისად უფრო ფქვილი დაიძრა, მათ შორის საქართველოსკენ, და მთლიანად ჩაანაცვლა ფაქტიურად ფქვილი ამ ერთი წლის განმავლობაში ორბის ბაზა ხორბალს. შესაბამისად ის კომბინატები გაჩერდა, ფქვილის იმპორტი გახდა უფრო რელევანტური. ჩვენ ამ შემთხვევაში მაინც თავაზობდით სახელმწიფოს, რომ გარკვეული დამაბალანსებელი გადასახადი შემოიღო, რომელიც ტოლი იქნებოდა რუსეთის თვითონ საექსპორტო გადასახადის ხორბალზე, ფქვილზე შემოიღო დამაბალანსებელი გადასახადი. და ამ შემთხვევაში წისქვილების მუშაობის პარალელურად ჩვენ ვალდებულებას ვღებულობდი, რომ პურის ფასი და ფქვილის ფასი გარკვეულად გაგვიჭირა, ასე ვთქვათ, გარდამავალი მარაგების საშუალებით. ნუ მაშინ პრინციპში სახანძრო რეჟიმში იყო ეს გადაწყვეტილება მისაღები და ჩაითვალა, რომ ფქვილის იმპორტი უფრო რელევანტური იქნებოდა, პურის ფასს დაიცავდა. მაგრამ ეხლა ჩვენ რო უყურებს და ანალიტიკას ვაკეთებთ, ეხლა და შემდეგ კვირაში ალბათ გამოქვეყნდება ჩვენი კვლევა, მათ შორის პატიჟებთ იმ თვითონ ორგანიზაციებს, კვლევით ორგანიზაციებს, რომელმაც ამ ერთი წლის განმავლობაში გამოაკვლევა თავისი კვლევებს დაყარებენ ფქვილის და ხორბლის და პურის ბაზართან მიმართებაში. და თუ ჩვენ გადავხედავთ ყველაფერს ამას, ნუ ვნახავთ, რომ სამწუხაროდ ფქვილის იმპორტმა ვერ დაიცვა პურის ფასი. ჩვენ ვიცით, რომ სამჯერ გადვირდა, სამ ეტაპად გადვირდა პური მიუხედავად ფქვილის იმპორტისა. და ამ შემთხვევაში თუ ჩვენ შევადარებთ ამ კვლევას, ზუსტად ამიტომ ვაკეთებთ, რომ შევადარებთ, რომ რა იყო, რა მოხდა რეალურად ფქვილის იმპორტის დროს და რა შეიძლება ყოფილიყო ხორბალი რო შემოსულიყო და მათ შორის წისქვილებს ემუშავა ფასის ხრივ, ჩვენ ვნახავთ, რომ პრინციპში უკეთესი იქნებოდა წისქვილების მუშაობა, იმიტომ რომ საშუალო შეწონილი ფასებით მარაგების ხარჯზე მოხდებოდა ფასების კორექტირება, მათ შორის ფქვილზე და მათ შორის პურზე. და შესაბამისად მინიმუმ 10%-ით უფრო ნაკლები იქნებოდა ფასი პურზე, ნუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში. აქედან გამომდინარე ჩვენ ამ კვლევის საფუძველზე კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს მარტო ჩვენ არ გავაკეთებთ, გვინდა რომ მაღალი ლეგიტიმაციის იყო და ყველა დაინტერესებულ კვლევით ორგანიზაციას პატიჟებთ ამ კვლევაში, თქვათ, ერთობლივ განხორციელებაში. და შესაბამისად ჩვენ ვფიქრობთ, რომ შესათავაზებელია სახელმწიფოსთან ის მექანიზმი, რომ არ ეს გაკვეთილები, რომელიც ჩვენ გავიარეთ პრინციპში, ისევ ერთხელ არ თქვათ დავდგეთ იმ საშიროების წინაშე, რომ წისქვილები დავაჩეროთ და ისევ იმპორტზე ჩამოვეკიდეთ და ამით ისევ ვერ მივიღოთ ეფექტი, რომელსაც ველოდებით პურის ფასთან მიმართებაში. თავის მხრივ წისქვილები ამ შემთხვევაში ვალდებულებას აიღებენ, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ პურის ფასის მიმართებაში მაქსიმალურად დაიცვან ბაზარი და მეტიც მათ თქვათ ვალდებულება არის, რომ თუ ეს განხორციელდა საფერწონე გადასახადის შემოღება, ისინი სამიზნე ფასად მიაწყვიან პურის ქარხნებს ფილს იმ რაოდენობის, რომ ყოველდღიური მოხმარების პურზე ფაზი იყოს დაცული. შესაბამისად ფიქრობ, ეს კარგი წინადადება არის და ნუ აქედან გამომდინარე სახელმწიფო ამათ ვიდეს. კიდე ერთხელ ვამბობ, ეს განხორციელდება ჩვენი შეთავაზება კვლევის საფუძველზე, სადაც შედარებული იქნება ამ ერთი წლის ანალიზი, რა მოხდა რეალურად ფილის იმპორტის დროს, დაიცვა თუ არა ამან პური გაზვირებისაგან და რა მოხდებოდა, რომ ემუშავა ერთი წლის განმავლობაში ფასის კომბინატებს და ამ შემთხვევაში იქნებოდა ამუშავო ადგილების შენარჩუნებული, მათ შორის ფათოს გამოშვება, იმიტომ რომ ისქვილი როცა ფავს ფორბალს ქვილის გამოდის და ფათო და მეცხოველობაში გადადის, შესაბამისად საშუალო შეწონილი ფასები და გარდამავალი მარაგები იქნებოდა და პლუს კიდე ეს იქნებოდა სტიმული ადგილობრივი ადგილობრივი ხორბლის წარმოებლებისათვის ორვის მოყვანის საქართველოში, რა ძალიან მნიშვნელოვანია. კიდევ ერთხელ რომ განვუმარტოთ ჩვენს მსმენელს და ვუთხრათ, დღეს რა ფასებში მერყეობს 1 ტონა ხორბლის ღირებულება და ზამთრის სეზონის სეზონზე ხორბლის მოსალოდნელი გაძვირება, რა სურათს შექმნის, როგორ აფასებენ დარგის სპეციალისტები, ასევე მომხმარებელი? ჯერ კიდევ სტაბილური მდგომარეობაა,
ორი წინ თქვა თქვენ საშუალება მოგვეთა ამუშავებულიყო ციხურ კომბინატები და ხორბალი შემოგვეტანა, იმიტომ რომ რუსეთში გითხარ დიდი მოსავალი იყო და პრობლემა ჯერ კიდე არ წარმოადგენდა თვითონ უკრაინის დერეფნის მუშაობა და შესაბამისად ჩვენ შემოვიტანეთ ხორბლის ორთვიანი მარაგები საქართველოში არსებობს და ტისკვილები დღესდღეობით მუშაობენ და შეიძლება სტაბილურობა შენარჩუნდეს ამ მარაგების ხარჯზე კიდე ორი სამი თვე. თუმცა შემდეგ ვთქვათ დასამატებელი იქნება ხორბლის მარაგები რუსავთვითაც თავი აქე აქედან გამომდინარე ჩვენ გვჭირდება გადაწყვეტილება რომ ჩვენ ხელვადიანად სტაბილურად შევხედოთ ბაზარს და გავაგრძელოთ პურის ტისკვილების მუშაობა. სხვა შემთხვევაში ჩვენ მოგვიწევს ისევ ქვილზე გადართვა ანუ ტისკვილების გაჩერება ათნო თავისთავად იწევს სამუშაო ადგილების შემცირებას თვითონ ქატოც როგორც წინათელსი რო თქვა იქნება იმპორტზე შემოსატანი და ცოტა დეფიციტური გახდა მაშინაც და შესაბამისად მარაგების და საშუალო ცენტრების ხრივ თქვა საფუძვლის საფრთხეებაზეც რაღაც გამოწვევა იქნება ეს ყველაფერი. დღეს ფასები არის $360 ფარგლებში შემოსატანი, ქვილის ფასი არის თითომარა პირველი ხარისხის $70 ფარგლებში პურის ქარხანაზე მისაწოდებებით და პრინციპში დღეს სტაბილური ფასი არის, თუმცა კიდევ ერთხელ ამბობ გამოწვევა არსებობს და შესაბამისად ამისათვის მომზადება არის საჭირო მინიმუმ გზელვადიანად ცოდნა იმისთვის რა იქნება ხვალ რო ჩვენ სწორად განსაზღვროთ რომელი მიმართულებით ვიმუშაოთ. იმედია რომ ჩვენ მოგვეცემათ ის ფინანსის მუშაობის საშუალება და ის ერთი წლის გაკვეთილი რომელიც მე გითხარით გარკვეულწილად სწორად იქნება დანახული და სწორად იქნება შემდგომი პერსპექტივა დანახული. ბატონ ლევან, ფაქტია რომ გარემო არის არასტაბილური როგორც თავად აღნიშნეთ და ბუნებრივია საჭიროებს გადახედვას რა საშუალებები და რესურსები შეიძლება მოვიციოთ საიმისოდ რომ თქვათ სრულად არ ვიყოთ მომავალში რუსეთზე დამოკიდებული, არსებობს ამის რესურსი როგორ ფიქრობთ როცა გრძელვადიან ანალიზს აკეთებთ ექსპერტები რა განიხილება მათ შორის თქვათ რამდენად არის პოტენციალი ამ კუთხით და რაღაცა თქვათ წინსვლა იყოს თუნდაც ჩვენივე ქვეყანაში რომ როდის დასრულდება ომი არავინ იცის და თქვათ ეს პრობლემები რომელიც შეიძლება შეიქმნას ამ საკითხთან დაკავშირებით ასევე ცოტა ბუნდოვანია და უპროგნოზოა რა საშუალება არსებობს იმისთვის რომ ამ საკითხის მოგვარება სხვა გზებით გადაიჭრას თუ არსებობს მსგავსი რა საერთოდ. კი ბატონო, მე შემიძლია გითხრათ რომ პირველი რაც საშუალება არის ეს 100%-იანი გარანტია ეს არის ადგილობრივი პრობლემის მოსავალი რომელიც თქვათ უნდა იყოს გარკვეულწილად მინიმუმ ალბათ 40-50% ფენლი მოხმარების რაც ნუ სამწუხაროდ დღეს ვერ არის, მაგრამ ნუ პროგრამები ფორციელდება და ამისკენ მივდივართ. მათ შორის ნუ აქ პრობლემას წარმოადგენს ის კი არა რომ ნათესების რაოდენობა არ გვაქვს და ფართობები არ გვაქვს. ფართობი არის საკმარისი იმისათვის რომ უბრალოდ ამ ფართობებზე გაიზარდოს მოსავლიანობა. დღეს ჩვენი საშუალო მოსავლიანობა 1 ჰექტარზე არის 2 ტონა და 3 მილიათედი, 2.3 მილიათედი ტონა 1 ჰექტარზე, რაც არის ნუ საკმაოდ დაბალი. მაში როდესაც საშუალო ევროპული არის 5-6 ტონა. შესაბამისად ჩვენ აღვაყოფილებთ ხოლმე 10-12% ჩვენი მოხმარების და თუ ჩვენ საშუალო ევროპულზე ავარ, თავისთავად ხაზე 3-ჯერ მეტი იქნება და ეს იქნება დაახლოებით 36-40%, რაც საკმაოდ კარგია. შესაბამისად ამას ჭირდება ნუ ძალიან ესეთი მუშაობა, პროგრამა კიდევ ხო მუშაობს, მაგრამ ეს არის ალბათ მინიმუმ 3-4 წლიანი პროგრამა. ნუ ახლა მომავალში ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენლები ჩამოდიან მათი თქვათ გასაცნობად გამოცდილებების იმისათვის რომ ეს მოსავლის რაოდენობა აიწიოს. ნუ ეხლა კოოპერატივი ცოდნის ხარჯზე ხდება დაზღვევის და ასე შემდეგ მთელი კომპლექსია და შესაბამისად ნუ აქ სოფლის მეურნეობის სამინისტრო მუშაობს ამ საკითხზე და ნუ მათი თქვათ ემასთან დაკავშირებით ეს ვიზიტი დაგეგმილია ახლო მომავალში და რაც ამ პროგრამაში იქნება ჩართული. ეხლა რაც ეხება დღევანდელ დღეს ჩვენ კიდე ერთხელ ვამბობ, ანუ რასა ჩვენ ვამბობთ რუსეთზე დამოკიდებულება და დიფერენცირება, ანუ ყველა მიცის ეს და ფაქტურად ეს ვისაც გითხავთ ეს თემა ფაქტურად ნებისმიერ ადამიანს გეტყვით, თუმცა აქ მე მინდა ვთქვა რომ ის კლევა ზუსტად რომელსაც ჩვენ ვაკეთებ და ზოგადად მე ვფიქრობ და ჩვენ ვფიქრობთ რომ კლიანობაში თუ არის ქვეყანაში მარაგი მნიშვნელობა არ აქვს საიდან არის ეს მარაგი შემოსული, მინიმუმ ორთვიანი არის გაეროს რეკომენდაცია,
მაშინ ჩვენ გვაქვს საშუალება იმისი, რომ უსაფრთხოება დაცული ჰქონდეს მათ შორის ფასთან მიმართებაში, მათ შორის ადგილ და ფიზიკურად ხორბლის არსებობასთან მიმართებაში. იმიტომ რომ თუ მარაგის არსებობის შემთხვევაში შეწყდა რომელიმე ქვეყნიდან, მათ შორის რუსეთის რო ავიღოთ, შემოტანა ხორბლის, ჩვენ გვაქვს საშუალება გადავიდოთ სხვა უფრო ძვირ ბაზარზე. აქტიურად ეს არის ავტომატური დივერსიფიცირება ხორციელდება და შესაბამისად ერთობით მეორე ეშელონის დაშორების ლოჯისტიკურად ქვეყნებზე, როგორიც არის მაგალითად ყაზახეთი, მაგალითად უკრაინა, მაგალითად რუმინეთი და ბულგარეთი. ანუ ეს დაშორება სამწუხაროდ უფრო დიდია ვიდრე რუსეთთან, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ლარჯის გადასასვლელი, რომელიც ძალიან ახლო არის, გვაქვს ფოთის პორტი, ბათუმის პორტი და გარდაბანის კირგიზის სადგური. შესაბამისად ამ სამი მიმართულებიდან ყველაზე იაფია დღეს ხორბლის შემოტანა. მე ვამბობ რომ და ჩვენ ვამბობ რომ ძირითადად უსაფრთხოების პირველი კომპონენტი არის მარაგების არსებობა, გარდამავალი მარაგების არსებობა ქვეყანაში და ეს უფრო მაღალი ლეგიტიმაციის იცავს ბაზარს, ვიდრე თქვათ ის რომ თქვა ჩვენ ხელოვნურად ვერ გავაკეთებ დივერსიფიცირებას, იმიტომ რომ ფასი გჭირდება და ფასი ნუ 100 არის დღეს გეოგრაფიულად, რომ ყველაზე ახლო მდებარე ჩვენთან არის რუსეთი, ეს ლოჯისტიკური მხარე ყველაზე იაფი რუსეთში არის. უბრალოდ დაცულობა მეტი გვაქვს, როცა გვაქვს მარაგი. ზუსტად ამაზე გვაქვს დღესაც ჩვენ მიმართვიანობა, რომ ტიჩქილების მუშაობა თავისთავად ნიშავს მარაგების არსებობას ქვეყანაში, იმიტომ რომ ისინი თავისი სპეციფიკიდან გამომდინარე თქმიან მარაგს, ანუ მათი ჯაჭვი ადგილზე ხორბალი, გზაში ხორბალი და ახალი კონტრაქტი, რაც არ ხდება ფქვილის იმპორტის დროს, როდესაც პირდაპირ შემოტანილი ფქვილი მუდის პურის ქარხანაში და იქ მარაბი არის მხოლოდ მაქსიმუმ 14-2 კვირის 20 დღის, როცა ხორბლის შემოტანის შემთხვევაში და ადგილზე ყოფნის შემთხვევაში ეს არის ორთვიანი მარაგი, როგორც მინიმუმი, როგორც და ეს იცავს, როგორც ფას, ისე რეალურად იცავს რა გეთილი. და მინდა ასევე კითხოთ პროდუქტის გაძვირების ფაქტორებზე, მხოლოდ თქვა საექსპორტო გადასახადის მატება მე მგონი არ განსაზღვრავს ხო მას, ქარისკაც თვალისწინებელი ფაქტორი, ვალუტის კურსი, საწვავის ფასი და ასე შემდეგ. რა მოქმედებს ზოგადად, რა ფაქტორები რომ ახსნათ კიდევ ერთხელ? მოდი ასე ვთქვა, პირველ რიგში ნუ როცა ითვლება შემოტანა ხორბლის, ნუ ახლა გითხარით რომ პრინციპში ადგილზე ხორბალი როცა არის ეს ყველაზე კარგია, მაგრამ ადგილობრივი ხორბალის ქონა საქართველოში აპრიორი არ ნიშნავს რომ ის არის იაფი, იმიტომ რომ თავისთავად სხვადასხვა ადგილობრივი ფერმერი როცა ხორბალს მოიწევს, ის ყოველთვის ყიდის იმის შესაბამისად რა ფასია საბაზრო, ანუ შემოტანილ ხორბალთან მიმართებაში. შესაბამისად ფასის მიხედვით ადგილობრივი ხორბალი განსაზღვრავს მხოლოდ რაოდენობას ფიზიკურად და თვითონ ფასზე მოქმედებს, რა თქმა უნდა, ხორბლის შესასწავლი ფაზი იმ ქვეყანაში, საიდანაც მოგვაქვს. შემდეგი არის უკვე ლოჯისტიკური მხარე, ანუ ტრანსპორტირება რა ჯდება. თავისთავად თვითონ ფას განსაზღვრავს სოფლიო ბაზარი, საბირჟო პროდუქტია ხორბალი და ანუ თავისთავად ამას კიდე ემატება სავალუტო რისკი, იმიტომ რომ ვალუტა არის ის, რაც თქვენ ჩვენ რაში ჩვენ ყიდულობთ ხორბალს, მათ შორის ეს იქნება რუსეთი, უკრაინა, რუმინეთი თუ ყაზახეთი, ანუ დოლარში ყიდულობთ. შესაბამისად მისი სტაბილურობა დიდწილად განსაზღვრავს აგრეთვე ხორბლის ფასს და ნუ შესაბამისად შემდეგ ფილის და შემდეგ პურის ფასს. ეს კომპონენტებია ყველაფერი, არამარტო ჩვენთან, არამედ სოფლიოში ნებისმიერ ქვეყანაში და შესაბამისად ამ სტაბილურობა, ანუ პირველ რიგში სოფლიო ბაზრის სტაბილურობა, შემდეგ ლოჯისტიკური მხარე, სავალუტო ანუ ლარი დოლართან მიმართებაში როგორი სიმყარით გამოირჩევა, ანუ თავისთავად ხარდი, ანუ შემდგომ უკვე ტექნოლოგიები, ანუ თვითონ როგორი გადამუშავება ხდება და რა უძდება ტექნოლოგიურად, როდესაც კარგი ტექნოლოგია ის უფრო ნაკლები ჯდება და ავითავად ხარდია, ესეც უფრო ეფექტურია ფასში. კეთილი. და ბოლო შეკითხვა ფაქტობრივად რაღაცნაირად რომ შევაჯამოთ ჩვენი საუბარი, როგორი ზამთარი გველოდება ბატონ ლევან ჩვენს მოსახლეობას, რომ ვუთხრათ, იქნება თუ არა გარკვეული დეფიციტი ამ კუთხით და ყველაზე მნიშვნელოვანი ვთქვათ, გაეზრდებათ თუ არა გადასახადი პურზე საზოგადოებას, რაღაცნაირად შევკრათ ჩვენი თემა დღევანდელი, რა მოლოდინები გაქვთ? მე გიხარით, რომ ისწრებს მიეცათ ამ ორი წლის განმავლობაში შესაძლებლობა, რომ ამუშავებულიყვნენ, შესაბამისად ისინი კონკურენციაში შევიდნენ მათ შორის ინტერწერებულ ფილმთან და თავისთავად კონკურენცია კარგია და იმედი მაქვს, რომ ეს კონკურენცია არ მოისპობა იმით, რომ ისწრებ კომბინატები გაჩერდება. შესაბამისად დღესდღეობით ქვეყანაში მარაგები არსებობს, 2-3 თვე ფაქტორად სტაბილიზაცია იქნება, თუ ვალუტის კურსმა სერიოზულად არ ითამაშა და ჩვენი გაქლებით ეს არ მოხდება,
ნომინიუმს სავარაუდოდ ახალწლამდე და იმის შემდგომ თქვა ეს იქნება დამოკიდებული მსოფლიო ბაზარზე, ეს იქნება დამოკიდებული იმაზე, მიიღებს თუ არა გადაწყვეტილება საქართველოს მთავრობა ჩვენი წარდგენის საფუძველზე, რომ სისხლებმა იმუშაოს და იქნება თუ არა მარაგები თქვა საქართველოში კიდევ ერთხელ ამბობ ჩვენთვის რელევანტო ჩვენ ვფიქრობთ რომ უკეთეს იქნება სისხლებმა იმუშაოს და მარაგები შექმნა. სხვა შემთხვევაში ნუ იმედია რომ ჩვენ თქვა ეს სამი თვე სტაბილურობა გვექნება და მათ შორის ნუ პურის ფასი ეს არის უფრო პურის წარმოებელთა ასოციაციის კომპეტენცია და მათ უნდა თქვა ის ფასთან დაკავშირებით გითხარით რომ თუ ტისკოს კომბინატები იმუშავებენ ისინი ვალდებულებას აიღებენ რომ ტვილის ფასთან დაკავშირებით მათ ქონდეთ გარკვეული დამცავი მექანიზმი და შესაბამისად პირველადი მოხვანვების პურის რომელიც წარმოებები გამოაცხობენ მათ მიზნობრივ ფასად მიაწოდონ ის რაოდენობის ტვილი რომ პური ფართო მოხმარების ყოველდღიური პური რასაც უძახიან ეს არ გაძვირდეს. დანარჩენი ნუ მსოფლიოც ასე არის, ნუ სამწუხაროდ ზამთარში კრიზისია, პოლიტიკური გამოწვევები არსებობს. უბრალოდ მინდა ვთქვათ, რომ რა ვიცი, არ არის ხელგანმეორე ბოლო ხანებში სამწუხაროდ, ესე იგი ვიფიქროთ უკეთესი და მემზადოთ ვარ ეს ის. ანუ ჩვენ დავიმარაგოთ მარაგები და შესაბამისად თვითონ რისკები მაინც დავთვალოთ ყოველ შემთხვევაში. ეთილიპ, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობის მიღებისთვის. ლევან სილაგავა საქართველოს ხორბისა და ფქვილის მწარმოებელთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი გვესაუბრებოდა. შეგახსენებთ, რომ მან განაცხადა, რომ ხოლბარზე საექსპორტო საბაჟო გადასახადი მკვეთრად იზრდება, თუმცა ჩვენთან საუბარში აღნიშნა, რომ მარაგები ქვეყანაში დაახლოებით 2-3 თვის განმავლობაში პრობლემას არ წარმოადგენს, გვაქვს ეს მარაგები და აუცილებელია, რომ სისხლ კომბინატებმა იმუშაონ იმისთვის, რომ სიტუაციის დაჭერა მოხდეს იმ კრიზისის ფონზე, რაც არის სოფლიოში და მოსახლეობას ამ კუთხით პრობლემა არ შეექმნას. მე მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს მსმენელს ერთგულებისთვის, იმისთვის, რომ არის ჩვენთან ერთად. სრულ საათზე კვლავ თამუნ აფშილავა შემოგერთება საინფორმაციო გამოშვებით. მე კი ხვალამ დაგემშვიდობებით. ხვალ ჩვენ დილის 8 საათიდან ვიმეგობრებთ ისევ აქ რადიო იმედზე. პროვებით ნახვამდის. დღის აქტუალური თემა. ეს არის დღის არხი. რადიო იმედზე. დავით მაღლაფერიძესთან ერთად.